Marneuli munisipalitetinin 15 yaşından yuxarı olan geohospitalın şəbəkəsində qeydiyyatdan keçən vətəndaşlara yeni təkliflər irəli sürülür. Yüksək ixtisaslı həkimlərin telefon konsultasiyası, lazımi vaxtda həkimlərin ünvana yollanması, lazımi halda xəstənin geohospital klinikasına çatdırılması, geohospital ambulatoriyalarına həkim yanına getməyin planlaşdırılması, xidmət yalnız 15 yaşdan yuxarı vətəndaşlara aiddir. Peşəkar heyətdən ibarət tam təchizatlı tibbi briqada xidmətinizdə olacaq. Xidmət günün 24 saatı, həftənin 7 günü əl çatandır. Xidmət pulsuzdur. Zəng edin 250 52 22. İnterneti, televiziyada mobiluri telefoniya maqdiskan. Miyiqət strapi interneti, IP televiziya qadaqovis funksiyata da reytinguli arxebit. YouTube-is aplikasiya televizorshi, Wi-Fi moçqobiloba upasot da ulimito mobiluri saubari ocaqis 4 tsev shoris. İnstallatsiya upasoa. Get 11001 11-ze an ეწვიეთ მაგთის ოფის. აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის დროა. ჰაერის ტემპერატურის მატებასთან ერთად მავნებელი თავშესაფრიდან გამოსვლას იწყებს. თუ მას უკვე ხედავთ საცხოვრებელში, გამოიყენეთ მექანიკური და ბიოლოგიური ბრძოლის მეთოდები. გაანადგურეს სანამ ბაღებში გადაინაცვლებს. გახსოვდეთ, ერთი მოკული ფაროსანა მისი 200 შთამომავლის განადგურებას ნიშნავს. Geohospitalsi, მის ქსელში რეგისტრირებულ მარნეულის მუნიციპალიტეტის 15 წელზე უფროსი ასაკის მოქალაქეებს სთავაზობს ახალ სერვის. მაღალ კვალიფიციური ექიმის სატელეფონო კონსულტაცია. Საჭიროების დროს ექიმის ვიზიტი ბინაზე. Საჭიროების დროს პაციენტის გადაყვანა Geohospitalsis კლინიკებში. Geohospitalsis ამბულატორიებში ექიმთან ვიზიტის დაგეგმვა. Სერვისი შეეხება მხოლოდ 15 წელზე უფროსი ასაკის მოქალაქეებს. მოგემსახურებათ მაღალ კვალიფიციური ექიმებისგან შემდგარი სრულყოფილად აღჭურვილი სამედიცინო ბრიგადა. Მომსახურება ხელმისაწვდომია 24 საათი დღეში, 7 დღე კვირაში. Მომსახურება უფასოა. დარეგა ტელეფონზე 032 255 222. Rustavidə 3 otaqlı ev satılır. Ünvan 14-cü mikrorayon 45-ci bina 4-cü mərtəbə İstanbul bazarının yaxınlığında. Mənzil təmirsizdir. Qiyməti 23500 dollar. Telefon 599 90 95 29. იყიდება სამოთახიანი ბინა ქალაქ რუსთავში, მისამართი მე-14 მიკრორაიონი, კორპუსი 45, სტამბულის ბაზართან ახლოს. მე-4 სართულზე ბინა არის სარემონტო, ფასი 23500 დოლარი. ტელეფონი 595-90-95-29. Marneulis municipalitetis sopel tseretelshi mimdinareobs 9 aprilis sakhalobis skveris sareabilitatsio samushaoebi. Skveri mtlianat ketil moeqoba, gaketdeba amfiteatri, sabavsho moedani, gare ganatebebi, ikneba Wi-Fi, moeqoba bilikebi. Samushaoebs tendershi gamarjobuli firma Tao asrulebs. Skveris reabilitatsiistvis adgilobrivi byudzhetidan 165000 larande daiharjeba. Mimdinare samushaoebi adgilze daatvalieres მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელმა პირებმა. Წერეთლის 9 აპრილის სახელობის სკვერის რეაბილიტაცია 4 აპრილს დაიწყო და 4 თვეში დასრულდება. ეკლა პირველ გაგეთეს გალესვა და მერე ბარდური გაგეთე და ფილები დაალაგე აქვს. მდინარეობს სოფელ წერეთელში 9 აპრილის სახელობის სკვერის რეაბილიტაცია. Მუშაობს შეპესე ტაო. Танხები არის 165000 გამოყოფილი მიმდინარე სკვერის მოწყობაზე. Დრო აქვს დაახლოებით 4 თვე. ხალხ მოხდება ამფითეატრიც არის პროექტში, არის მოეწყობა საბავშვო მოედნები, იქნება Wi-Fi, იქნება განახლებული მთლიანად სკვერი. Animaciuri gmirebis kostumebshi gadatsmulma msakhiobebma bavshobtan ertad Marneulshi kulturis tsentris mimdebar skvershi barabnebis tanxlebit moaqves kuchis teatralizebuli mslveloba.
სახიობებმა ბავშვებს წარუდგინეს ფესტივალი და ჩაატარეს წამახალისებელი ვიქტორინა ქართული ანიმაციის ისტორია. გამარჯვებულები დაჯილდოვდნენ ფესტივალის საჩუქრებით. კულტურის ცენტრში კი გამართა ახალი ქართული ანიმაციური ფილმების კინოჩვენებები. ავტორებმა თავად წარუდგინეს მაყურებელს თავიანთი ფილმები. ანიმაციური ფილმების ფესტივალ ეკოთოფუზი 2017-ის ორგანიზატორები არიან IP ანიმაციის განვითარების ფონდი და IP პერსონაჟი. Პროექტი ხორციელდება საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის მხარდაჭერით. საქართველოს მასშტაბით ანიმაციის განვითარების ფონდმა დაიწყო უკვე ფესტივალების ჩატარება. პირველი არის მარნეულში, გუშინ ჩავატარეთ ვორკშოპი, ბავშვებთან ერთად გავაკეთეთ ანიმაციური ფილმი და მაგ ფილმის ჩვენება იქნება დღეს დარბაში. გარდა ამისა, სხვადასხვა ფილმებს, ქართულ ანიმაციურ ფილმებს ვაჩვენებთ ბავშვებს და უცხოურ თანამედროვე ანიმაციას. ჩვენი მიზანი არის ანიმაციის პოპულარიზაცია საქართველოში. ოჯახში ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის თემაზე დაგეგმილ საკანონმდებლო ინიციატივებთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნათია მეზრუშვილი სახელმწიფო უწყებების, სახალხო დამცველის აპარატის, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა. ნათია მეზრუშვილმა დამსწრე საზოგადოებას დაგეგმილ საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით სამინისტროს ხედვები გააცნო. შეხვედრის მონაწილეებს შორის შემაკავებელი და დამცავი ორდერების მოთხოვნათა დარღვევებზე კანონმდებლობის გამკაცრება, ოჯახური დანაშაულისთვის ნასამართლეობის დამამძიმებელ გარემოებად მიჩნევის, გენდერული ნიშნით მკვლელობის და მსხვერპლის მირჩვენების შეცვლის თავიდან ასაცილებლად საკანონმდებლო რეგულაციების თემებზე დისკუსია გაიმართა. ღონისძიების მონაწილეებმა განსხვავებულ საკითხებთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრებები და რეკომენდაციები გამოთქვეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო აღნიშნულ საკანონმდებლო ინიციატივას მთავრობას უახლოეს დღეებში წარუდგენს. საკანონმდებლო ინიციატივები ხელშეუწყობს ოჯახში ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის მსხვერპლების კიდევ უფრო მეტად დაცვას. კერძოდ, საკანონმდებლო ინიციატივების შედეგად გაუქმდება შემაკავებელი და დამცავი ორდერების დარღვევის შემთხვევაში დღეს არსებული ადმინისტრაციული პასუხისგებლობა და პირდაპირ დაწესდება სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა. ასევე გაცილებით უფრო მკაცრად დაიშჯებიან ის ადამიანები, რომლებიც ოჯახურ დანაშაულს განმეორებით ჩაიდენენ, ანუ არაერთგზის ჩადენის შემთხვევაში. წლების განმავლობაში გაიზარდა ოჯახში ძალადობის გამოვლენის მაჩვენებელი და სახალხო დამცველის რეკომენდაციით მნიშვნელოვანი იყო, რომ დანერგილიყო რისკების შეფასების მექანიზმი, ასევე გადახედილიყო არსებული კანონმდებლობა, რაც გათვალისწინებული იქნა და უახლოეს პერიოდში ჩვენ ველოდებით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში დაინერგება ყველა ის მექანიზმი, რაც უზრუნველყოფს მსხვერპლთა ეფექტიან დაცვას.